ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გადადგა, ამის შესახებ გიორგი გახარიამ ბრიფინგზე განაცხადა. Gaharyam khazi gausa rom misi gadadgomis mizezi Nika Meliastan dakavshirebul sakmeze guntan ertian pozitsiaze sheutakhmebloba. Miichnevs rom vitarebashi rotsa politikuri situatsiis eskalatsiis riski arsebobs Melias mimart martsajulebis gankhortsieleba miugebelia. Gushin sakartvelos sasamartlom baton Melias akvetis gonizieba patimrobis sheuparda. Es gakhlavt adamiani romelits titat arasodes arsemda pativs kartul kanomdeblobas. Da, ეს გახლავთ ადამიანი, რომელიც 20 ივნის მოუწოდებდა ჩვენს მოქალაქეებს პარლამენტის შტურმისკენ და იყო ერთ-ერთი ორგანიზატორი პარლამენტში შეჭრის. Მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ჩემი აბსოლუტურად ურყევი პოზიციაა, რომ ერთი კონკრეტული ადამიანის მიმართ, თუნდაც კანონიერი მართსაჯულებით განსაზღვრული ღონისძიების აღსრულება თუ ეს რისკს უქმნის ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობას, სიცოცხლეს, ან საერთოდ ქვეყანაში ქმნის პოლიტიკური ესკალაციის შესაძლებლობას, არის მიუღებელი. დღეს განსაკუთრებით როდესაც ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური დაძაბულობა და პოლარიზაცია თვითონ ქვეყნის განვითარების და შემდგომ ქვეყნის უსაფრთხოების და მომავლის რისკებს ქმნის, მაშინ როდესაც ჩვენ ყველანი ერთად, ჩვენს მოქალაქეებთან ერთად ვებრძვით გლობალურ პანდემიას, ეკონომიკურ კრიზისს, რეგიონალურ გამოწვევებს და რაც მთავარია, ჩვენ ყველანი ერთად ვებრძვით პოლარიზაციას, რათა უკეთესი მომავალი შეუქმნათ ჩვენ შვილებს, ასეთი ღონისძიება უნდა ჩატარდეს მხოლოდ მაშინ, როდესაც გადაზღვეული იქნება ყველა სახის რისკები და როდესაც არ იარსებებს არანაირი რისკი, არც ერთი, მიუხედავად პოლიტიკური მიზანშეწონილობის ან პოლიტიკური ორიენტაციისა, თითოეული ჩვენი მოქალაქის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ შექმნის არანაირ საბავს ქვეყანაში ესკალაციის. ამიტომ იქიდან გამომდინარე, რომ მე სამწუხაროდ ჩემს გუნდთან ერთად ვერ მივახციე ერთობლივ აზრს ამ საკითხთან დაკავშირებით, მე მივიღე გადაწყვეტილება გადავდგე დაკავებული თანამდებობიდან. Რა თქმა უნდა, მე მჯერა და მინდა მჯეროდეს, რომ ეს ნაბიჯი ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ სივრცეში პოლარიზაციის შემცირებას, რამე თუ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ პოლარიზაცია და დაპირისპირება ჩვენს შორის არის ყველაზე დიდი რისკი ჩვენი ქვეყნის მომავლის, ეკონომიკური განვითარების და ყველა სახის კრიზისის გამკლავებისთვის. პრემიერ-მინისტრს გადადგომისთანავე უფლებამოსილება უწყდება გადამდგარია მთავრობას, რომელიც მოვალეობის შესრულებას ახალი პრემიერ-მინისტრის დანიშნვამდე განაგრძობს. პარლამენტს კი ორკვირიანი ვადა აქვს, რომ დობა ახალ პრემიერ-მინისტრსა და მის მიერ შეთავაზებულ კაბინეტს გამოუცხადოს. დობის მისაღებად საჭიროა პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა. თუ პარლამენტმა მთავრობას დადგენილ ვადაში ნდობა არ გამოუცხადა, პრეზიდენტი დაითხოვს პარლამენტს და დანიშნავს პარლამენტის რიგ გარეშე არჩევნებს. Პრემიერის გადადგომით ჩვენ დავინახეთ, რომ ხელისუფლება ჩამოშლილია. Gaharyam აღარ ესორვა მეორე იც 20 ივნისში მიიღო მონაწილეობა, რადგან აქ აპირებდნენ ფაქტობრივად სისხლის ხვას და ძალის გამოყენებით ნიკა მელიას დაპატიმრებას და აი ამით საჩუქრის გაკეთებას ივანიშვილისათვის თავის დაბადების დღეზე. დღეს მისი დაბადების დღეა. მაგრამ ჩაუმწარდა ბატონ ივანიშვილის ეს დაბადების დღე, რადგან პრემიერმა Gaharyam ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება მიიღო და ფაქტობრივად ჩამოშალა ქართული უცნობი. ჩვენი მოთხოვნები არის უცვლელი. უნდა შეწყდეს პოლიტიკური დევნა ნიკა მელიას წინააღმდეგ. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ გიორგი რურუას საქმეზე და გიორგი რურუას გათავისუფლების საკითხი არის ასევე პოლიტიკურ დღის წესრიგში და გარდა ამისა ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ გვესახება მოლაპარაკებების გაგრძელება იმისთვის, რომ ქვეყანაში შედგეს სამართლიანი და თავისუფალი ბადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ქართული ოცნების ჩამოშლა მთლიანად პრაქტიკულად დაასრულს რო ახლოვდება. მთელი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ კარგად ვხედავდით, როგორ ირღვეოდა სახელმწიფო შტოები და პრაქტიკულად პრემიერის გადადგომით მოხდა მთლიანად ჩამოშლა. დღეს სახეზე გვაქვს უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი და უმძიმესი სახელმწიფო კრიზისი და ერთადერთი გამოსავალი ამ შექმნილი ვითარებიდან ეს არის ახალი არჩევნები. აქ ერთადერთი განმუხტვა ვითარებისა და ნორმალიზაცია შედარებით პოლიტიკური სიტუაციის ქვეყანაში არის პატიოსანი სამართლიანი არჩევნები, რიგარეში არჩევნები ახალი ადმინისტრაციით და შეცვლილი სამართლიანი წესებით. სხვა განმუხტვა ასეთ კრიზისებს არა აქვს, როცა ქვეყნის პრემიერიც კი ამბობს, რომ ის მიდის თანამდებობიდან პოლარიზაციის გამო.
და ყველა ხვდებით რომ მიდის თანამდებობიდან, იმიტომ რომ უბრალოდ ველურობის შესრულება არ მოუნდა. ხო, ეს არის ყველაფერზე პასუხი, ეს არის პასუხი იმაზე, რომ ერთ-ერთი გზა აქ არის დაждდომა, შვიდად, წყნარად მოლაპარაკებაზე, მედიატორი ელჩების თანდასწრებით და შეთანხმება რიგარეში არჩევნებზე. არჩევნებზე, სადაც ქართული ხალხი იმ პროპორციით, რა შეხედულებებს აქვს ქართულ ხალხს, გადაწყვეტავს, ვინ მართავს. საქართველოს მოქალაქეებს საშუალება აქვთ გერმანიაში 3 თვის განმავლობაში სეზონურ სასოფლო სამუშაოებზე დასაქმდნენ. ამ საკითხთან დაკავშირებით ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერი სოფლის წარმომადგენლებს შეხვდა და აღნიშნული პროგრამა გააცნო. ჩვენ გავმართეთ შეხვედრა სოფლის წარმომადგენლებთან, სადაც ვისაუბრეთ როგორც სოფლის პროგრამებით გასათვალისწინებელ პროექტებზე, ასევე საზღვარგარეთ დამსაქმებელთა რაოდენობა არის დიდი, ვიცით ჩვენ, და ვთხოვეთ მათ, რომ დახმარებოდნენ მადგილობრივ მოსახლეობას, თუ კი მათ ჭირდებათ რეგისტრაციაში დახმარება, და შესაბამისად ასევე არსებობს მოსახლეობიდან სხვადასხვა კითხვები, გათვითნობიერ და თითეული სოფლის წარმომადგენელი, და ადგილზე თუ კი მოსახლეობას ექნება შეკითხვები გამგზავრებასთან დაკავშირებით ან რეგისტრაციასთან დაკავშირებით, უკვე სრულფასოვანი ინფორმაცია გააჩნიათ ჩვენ ადმინისტრაციული ერთეულის ხელმძღვანელებს და ადგილზე გაცემენ მოსახლეობას პასუხს. პროგრამაში მონაწილეობის მსურველები უკვე არიან სოფელ ზოვრეთიდან. როგორც იუზა გვალიანმა აღვიხსნა, მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილს აქვს გადაწყვეტილი გერმანიაში დროებით დასაქმება. ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, ძალიან მომზადილი არიან და ჩემზე, სანამ მე მივცემდიყე რეკომენდაციას და გავაცნობდიყე, ჩემზე ადრე დააფიქსირეს თავისთავად ძალიან ბევრმა. როგორც მე გადმოცა ჩემმა სპეციალისტებმა და ჩემმა საერთოდ მეზობლებმა და ყველა ახლობლებმა, რა ვისაც კი ვიცი. და ძალიან დიდი სიხარული შეხვდა ამბავს. თქვენ როგორ შეფასებდით გერმანიაში წასვლას დასაქმებას? ძალიან კარგად შეფასებდი, მაგრამ თავი არის საერთოდ არ გავიდნენ ახალგაზრდები და საერთოდ ხანგრძლივად. ასე დროებითი კარგი არის, რა თქმა უნდა. წაეხმარება ახალგაზრდებსა და გზას გაიკვლევენ, კვალს გაიკვლევენ, ენას ისწავლიან და გამოადგება, რა თქმა უნდა, სამშობლოს და ქვეყანას. შეგახსენებთ, გერმანიაში ლეგალურად დასაქმების მიზნით რეგისტრაცია 15 თებერვლიდან დაიწყო, სეზონური სამუშაოები კი 1 აპრილიდან დაიწყება. მოიმატა. ახლა სამარშრუტო ტაქსის მომსახურებაში 50-ის ნაცვლად 70 თეთრი უნდა გადაიხადოთ. რა უნდა ვთქვათ, არის გაძვირებული, რა თქმა უნდა, ძნელია. ხშირად იწევთ ხოლმე ქალაქში გადაადგილება. რა თქმა უნდა, დღეში ხანდახან 6-7 ჯერ. დავდივარ ამიტომ ფეხით. გაძვირებული პირობები, როგორც ყოველთვის. ქალაქი 70, ზედა საქარა 90. და არის რა, სამსახური არის ერთი და იგივე ხელფასი და ეს ცხოვრება ძვირდება. არის ასეთი პირობები. ცოლების ნაწილი ამბობს, რომ მგზავრობის ღირებულების მომატება მათივე გადაწყვეტილებაა. ირწმუნებიან, რომ მგზავრობის საფასურის გაზრდასთან კავშირში საწვავის გარდა კიდევ ბევრი საკითხია. 20-ით ეს გაზრდა. ვინმე იყო ეს გადაწყვეტილება? რა, ცოლეს მოთხოვნა იყო. რამდენი ხანი გაგაძვირდა სხვაგან, ჩვენ არ გაგვიძვირებია, მაგრამ ჩვენ ვინახეთ, ვინახეთ ესეთი თვე, ისე ვინახეთ, რომ სალიაგა მე იმად 2-3 ხევარი მეტიღეს სულ. აგრიშკას 120 ლარს რო ვაძლევდი საბურავში, ახლა ვაძლევ 180 ლარს. რა წილი შეულებრო ყველა გააძვირდა, ახლა კალოდგე მივიღე და ეგერ რო ვაძლევდი 20 ლარს, მივიღე 35 ლარს. სხვა ყველაფერი იმადებს და პარიგვახეთ რომივე თვეები რო გევიყვანე, 5 ლარი 2 ლარს ვაძლევდი ხოლმე. უბრალოდ ყველაფერი გაძვირდა, ქალბატონო და არიას. რო გაძვირდა, მე სტადი მაღაზიაში ზეთი რო გაძვირდა, რატომ მიხვედი იქა? კალონგაზე რო გაძვირდა, სატა რატომ მიხვედი კალონგაზე? ჩვენ დაუკავშირდით ერთ-ერთი სატრანსპორტო კომპანიის წარმომადგენელს, ვალიკო თავხელიძე, ამბობს, რომ მგზავრობის ღირებულების გაზრდის შესახებ ის საქმის კურსში არ იყო. საკითხში გაერკვევა და კომენტარს ამის შემდეგ გააკეთებს. ამასთან მან თქვა, რომ მის დაქვემდებარებაში სამარშრუტო ტაქსების მხოლოდ ნაწილი შედის. მიწევი მე ოცილკ ქორონას გამო, ამიტომ მან თუ რამე მოხდა, ვერ ჩაერებოდა, ვერ მაგერი თავს ფიცონარს გაკეთებული. ფიცონარს გაკეთებული, ამ ხრებიშოს უნდა იყოს რაღაცა თუ აციეს. ასე, არც მაგ მიციჯერ. ადგილობრივ ხელისუფლებაში იციან, რომ მგზავრობა ქალაქში გაძვირდა, მერი ამასთან დაკავშირებით განცხადებას აკეთებს. სამწუხაროდ მუნიციპალიტეტში ინდივიდუალურად გააძვირა
იმ კომპანიის წარმომადგენლებმა, რომელიც სხვადასხვა ადმინისტრაციულ ერთეულებს ემსახურება, ასევე ქალაქის ტერიტორიაზე. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიმართო იმ კერძო კომპანიის ხელმძღვანელებს, გადახედონ ამ მიმართულებას, ნუაძვირებენ თვითნებურად ტრანსპორტს, თორე ჩვენ როგორც ამ მუნიციპალიტეტის პირადად როგორც ხელმძღვანელი პირი, მერი გავილი ახლა სასტრაფო წესით საკრებულოს თავმჯდომარესთან კონსულტაციებს და ჩვენ ვიქნებით იძულებულები, რომ კერძო სექტორი ჩავანაცვლოთ მუნიციპალური ტრანსპორტით და შემოვიყვანოთ მუნიციპალური ტრანსპორტი და იმოძრაოს მუნიციპალურმა ტრანსპორტმა. იმიტომ რომ სამართლიანი გულისხმობა არის მოსახლეობიდან, რომ ყოველდღიურად სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ადმინისტრაციულ ერთეულში ძვირდება ტრანსპორტის ღირებულება. Ну მოითხოვთ, შემოძვირფასებო ხალხის ხარჯზე თქვენ ხელს. Იმიტომ რომ ჩვენ ხას უსვამ, გავხდებით იძულებული, შემოვიყვანოთ ამ ეტაპზე რამოდენიმე ცალი მუნიციპალური ტრანსპორტი მაინც და დავიწყოთ მუნიციპალური ტრანსპორტით გადაადგილება ამ მოსახლეობის. Ну გავხდით ამის გვაიძულებთ, თქვია ეს. Იმიტომ რომ შეგიძლიათ არსებობს ძალიან მრავალრიცხოვანი ტაქსოპარკი გაჩემოკარგებო და არანაირი ფასების ზრდა არ იყო ესე რომ ვთქვათ, გაანგარიშებით გამოწვეული გადაუდებლობისაგან, რომ თქვენ ეს გააკეთებიათ და ვინაიდან ამას აკეთებთ თვითნებურად, ამას აკეთებთ ალბათ მიზანმიმართულად, ჩვენც ვიმოქმედებთ მიზანმიმართულად, რათა მოსახლეობას შეუმსუბუქოთ ის ტვირთი, რაც არის გამოწვეული ამ ფასთან გაწვირებით. რეაბილიტაციის სამუშაო პროცესი ჭანტურიას ერთ-ერთ მონაკვეთზე დასრულებულია. როგორც დავით მაღრაძე აცხადებს, ადგილი უკვე ამოვსებულია და სამუშაოები ახალ მონაკვეთზე დაიწყება. შესაბამისად შეიცვლება გადაადგილების სისტემაც, ხოლო ასფალტის დაგება ქუჩის სრული მოწესრიგების შემდეგ მოხდება. ჭანტურიასის მონაკვეთზე, რომელზედაც მიდიოდა სამუშაოები, უკვე ამოღებულია და შევსებულია, როგორც პროექტი ითვალისწინებს, თუმცა ჯერჯერობით საფარი არ დაიგება, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ერთიანი საფარი დავაგოთ, იმიტომ რომ გაცილებით ხარისხი უკეთესი გამოდის. 19 რიცხვიდან, ანუ ზეგიდან გაიხსნება ის მონაკვეთი, რომელიც ახლა ჩაკეტილია. თვალთის დასახლების მხრიდან იქნება მოძრაობა შესაძლებელი მეგობრობის ქუჩის შესასვლელამდე და ჩაიკეტება მეგობრობის ქუჩიდან ფაბრიკამდე მონაკვეთი, რაცა იქაც მოხდეს ამოღება იმ ტექნოლოგიური ნარჩენების, მოხდეს შევსება და დაიწყოს მთლიანად ამ ქუჩის რეაბილიტაცია. ასე რომ ჩვენ მოქალაქეებს ვთხოვთ, რომ გაითვალისწინონ ეს მოძრაობის სქემები, გაიღება ის შესასვლელი, რომელიცაც სარგებლობდით ხოლმე ფაბრიკის უკან შესასვლელი ბაზარში, აღებული იქნება ისევე გამოსასვლელი, ზემოთ გამოსასვლელად, რომელსაც ჩვენი მოსახლეობა მიშვეული იქიდან გამოსვლას და მაქსიმალურად მოკლე დროში კვირდებიან, როგორც ეს დაამთავროს ორ კვირაში, ისე ორ კვირაში დამთავრდება ის მონაკვეთი, რომელიც ახლა ჩაიკეტება. ჭანტურიას ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოების დასრულების შემდეგ, როგორც ადგილობრივ ხელისუფლებაში აცხადებენ, მიმოსვლა უსაფრთხო გახდება.